ხუთი ბუნებრივი ანტიბიოტიკი, რომლებიც მუდამ უნდა ჰქონდეთ სახლში. ავადმყოფობის დროს და სწრაფად გამოჯანმრთელებისთვის ექიმები ხშირად სააფთიაქო ანტიბიოტიკებს ნიშნავენ, რომლებიც ხშირად ორგანიზმისთვის სახიფათოა. ისინი იმუნიტეტს ანადგურებენ, ნაწლავებში ბუნებრივ სასარგებლო ბაქტერიებს პობენ და სუპერბაქტერიის შექმნას იწვევენ, რომელთანაც ბრძოლა მეტად რთულია. ქვემოთ შემოგთავაზებთ ნატურალური პროდუქტების სიას, რომლებიც ბევრ დაავადებას განკურნავს და ორგანიზმს გამოფიტვისგან დაიცავს. იაფი ავიაბილეთები, ავია წერდილი ჯი. პირშუშხა. პირშუშხას ფესვი შეიცავს მდოგვის ზეთს და ენზიმს. ეს ორი სასარგებლო ნივთიერება მიიჩნევა ბუნებრივ ანტიბიოტიკად. ისინი ებრძვიან ცხვირის, პირის და ხახის ხრუს ბაქტერიებს. ბრონქიტის, ხველის და ტრაქეიტის დროს ერთ სუფრისკოვს გახეხილ პირშუშხას დაუმატეთ სამი სუფრისკოვზე თაფლი და დააყენეთ. მიიღეთ დღეში 5ჯერ ყოველდღე, ერთი ჩაისკოვზი. მასა პირში უნდა გადნეს. ციститис და ურეთრიტის დროს ერთი სუფრისკოვს გახეხილ პირშუშხას დაასხით ერთი ჭიქა მდუღარე წყალი. 5 წუთით გააჩერეთ თავდახურული და ყოველდღე მიიღეთ 3-4 ჭიქა. შტოში. ეს კენკრა შეუდარებელი ანტივირუსული საშუალებაა და შესანიშნავი ანტიოქსიდანტი. შტოშის დახმარებით სურდოს მკურნალობა სასიამოვნოც კია, რადგან ეს მედიკამენტი გემრიელიცაა. კენკრა და შაქრის ფხვნილი აურიეთ. ორ სუფრისკოვს ნარევს დაასხით 1/2 ლიტრი თბილი წყალი და მიირთვით. ნიორი. ნიორი საუკეთესო საშუალებაა სისხლიდან და სასუნთქი გზებიდან ბაქტერიების გამოსადევნად. მისი რეგულარულად მიღება ორგანიზმს სრულყოფილად გაწმენს. ანადგურებს ტუბერკულოზის ჩხირებს და ებრძვის სიმსივნის გამომწვევ უჯრედებს. ნიორი სპობს ნაწლავურ ჭიებს. შემოგთავაზებთ სასმელს, რომელიც განგკურნავთ არამხოლოდ ინფექციური დაავადებებისგან, არამედ გაგიუმჯობესებთ ნივთიერებათა ცვლასაც. გამჭვირვალე ბოთლში ჩაყარეთ ნივრის 12 კბილი. თითოეული 4-ად გაჭერით. დაასხით 3 ჭიქა წითელი ღვინო. დახურეთ თავსახური და დადგით ფანჯარაზე 2 კვირა მზიან მხარეს. შეანჭრიეთ ყოველდღე. შემდეგ გაწურეთ და მუქი ფერის ბოთლში გადაასხით. მიიღეთ 3ჯერ დღეში 1 ჩაის კოვზი. 1 თვის განმავლობაში. რეჰანი. რეჰანი არამხოლოდ სანელებელია, არამედ ინფექციების სამკურნალო საშუალებაცაა. აქტიურად გამოიყენება ანგინის დროს. 4 სუფრისკოს დაქუცმაცებულ ფოთოლს დაასხით 250 მილილიტრი მდუღარე წყალი. ადუღეთ 20 წუთი. გადაწურეთ და თბილი ნახარში დღეში 2-3ჯერ გამოივლეთ ყელში. ქუთუთოების ანთების, ასევე კონიუნქტივიტის დროს 2 სუფრისკოვს რეჰანს დაასხით 500 მილილიტრი მდუღარე წყალი და გააგრილეთ ბოლომდე და გადაწურეთ. გაიკეთეთ თვალისსავლები და 1/2 ჭიქა მიიღეთ დღეში 2-3ჯერ ჭამამდე. თავის ტკივილს შველის რეჰანი, ბარამბო და სალბი თანაბარი რაოდენობით. 1 ჩაისკოვს ნარევს დაასხით 200 მილილიტრი მდუღარე წყალი და 20 წუთი გააჩერეთ. შემდეგ გადაწურეთ და დაამატეთ 1 ჩაისკოვზი თაფლი. დალიეთ მცირე ყლპებით. 1/2 საათში თავის ტკივილი გაქრება. ეს შესანიშნავი საშუალება მოგაშორებს შფოთვას. ლურჯი მოცვი. ეს კენკრა შეიცავს ბუნებრივ ასპირინს, რომელიც ანთების და ტკივილების შემცირებაში დაგეხმარებათ. ის ბლოკავს ბაქტერიების განვითარებას და სხვადასხვა ინფექციებს თავიდან აგაცილებთ. დაავადებასთან ბრძოლა მარტივია ბუნებრივი საშუალებებით. ასე გააძლიერებთ ჯანმრთელობას უფრო სწრაფად. გაუზიარეთ ეს რჩევები თქვენს მეგობრებს. გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო. კითხვები დაგვიწერეთ კომენტარებში. იაქტიურეთ, რომ უფრო მეტი ვიდეო შემოგთავაზოთ.